აი ეხლა თქვენ უყურებთ მარტივი ცდისეულ პროცესს ისეც როგორც თქვენ შეგიძლიათ სახში დამოუკიდებლად გაიმეორეთ რისთვისაც საჭიროა ნებისმიერი დისტანციური მართვის პულტი და ვიდეოკამერიანი მობილური ან თვით ვიდეოკამერა საყოველთაო ცნობილია რომ მართვის პულტი ასკილებს ელექტრომაგნიტურ ველს ადამიანის თვალისთვის უხილავ სიხშირულ დიაპაზონში მაგრამ მას შემდეგ რაც იგივე ველი მოხვდება მობილურის ან ცალკე ვიდეოკამერის ობიექტივში ეკრანზე უკვე თვალით ხედავთ უმეტესწილად თეთრ ან ნაკლებად მოიისფრო ნარინჯისფერ ნათებას საქმეც იმაშია რომ ეს ნათება რეალურად ხილული სპექტრის გარეთაა და მხოლოდ ობიექტივის გავლის შემდეგ ვიდეო ან ფოტოკამერის ეგრეთ წოდებულ მადრიცული პროცესორი აქცევს მის ვიზუალიზაციას მოდით ვღარ ჩამხუნავდებით იმას თუ როგორი ამ მოვლენის მექანიზმი რამოთუ სპეციალისტებისთვის ეს საკმაოდ მარტივად გასაგებია ჩვენ დაუკვირდეთ მხოლოდ იმ გარემოებას რომ ზუსტად ეს მოვლენა უდევს საფუძვლად ჩვენ შემთხვევაში მოყვანილი ანგელოს და ეგრეთ წოდებული ნაწილობრივი ვიზუალიზაციის ამსახველ მასალებს ჩვენ ვერ ვხედავთ თვალით ანგელოზებს ჩვეულებრივ გარემოში გარდა მათი უფლის დავალებით გამოცხადების ფაქტებისა სადაც ისინი უკვე მატერიალურად განსხეულებულნი წარმოგვიდგებიან მაგრამ ინფორმაციის მიმღებ და ჩამწერ დანადგარებს მათ შორის ფოტო და ვიდეო კამერას როგორც ზემოთ აღნიშნეთ და ვაჩვენეთ შეცვლით უნარი ელექტრომაგნიტური ველის გარკვეული სახით ტრანსფორმირებისა აქვე უნდა აღნიშნოს რომ ასეთ შემთხვევაში ასეთი სახის ველი უნდა არსებობდეს იმ ობიექტისთვის რომელიც მოხვდება მაგალითად ობიექტივის ხედვის არეში და თუ თვალით ვერ ვაფიქსირებთ ეგრეთ წოდებული მატრიცის გავლით უნდა დავაფიქსიროთ ეს ობიექტი ზუსტად ამ მოვლენას აქვს ადგილი ჩვენს მიერ მოყვანილი ვიდეო და ფოტომასალის გარჩევისას მიყვეთ თავმიმდევრულად